მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია 5-ს გიორგისთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. კაი ხანია ჩემო მეგობრებო, ვიდეო არ დადებულა. მიზეზი იმედია იცით, კომპიუტერი მაქვს გაფუჭებული, რომელსაც მალე ავაწყობ და ვიდეოებიც მალევე გამოვა. და ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩემო მეგობრებო. 40,000 subscriber-ზე გადავიდით. უღრმესი მადლობა ყველას. ტაში თქვენ, ეს ტაში თქვენ, ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა ყველას. გაიხარეთ, რომ ესე გვერდით მიდიხართ და ეხლა მე დღეს უნდა შემოგთავაზოთ აი ამ მახინჯი მანქანის ტუნინგი, აი. რატო ძმაო მახინჯი? მაგარი ელეგანტურია რა. არა, ესე ძმაო მართლა რა. კაი რა. ნახე დატუნინგე უფრო ნახე უკვე რა სეპოს ბიჭო. აი წი. ეს მანქანა ეხლა მითხარი რომ ეს მანქანა დაამატეს? კაი ხანია დაემატა ჩემო მეგობრებო, ეხლავე გაჩვენე და ჰაყოვე მაინც, ვინც არ იცით. მინდა რომ ყველა მიცოდეთ ასე. ბენის კოლექციაში დაემატა. აი ეს არის აი. კი. და ეს კიდე ჩემმა ძამიკომ გადაიღო ტუნინგი. ტუნინგი. რომელიც მაგარი მანქანა გამოუვიდა მალადეც. ეხლა ფული გვაქვს, ბიუჯეტს არ ვიმჩნევთ. და გავეშროთ ეხლა ბენისკენ. მე რა დავატუნინგე როგორ მეხო? სემიჩკის ფული დამრჩა. აა ჩემ. შენ მართლა მაგრად გეყო ბიჭო, იმენა გათვლილი გქონდა შენ. რა გათვლილი თო მე ის იყო რა კომპიუტერი გაკეთდება თუ არა ჩემო მეგობრებო, ვიდეოები როგორც გიორგი თქვა, სეტყვასავით წამოვა რა. სეტყვა ყველანაირი. გიორგი სეტყვა არ უთქვია, მაგრამ ჩემ ვიდეოში თქვი. კი. ანუ გიორგის ვიდეოს ვინც ყურეთ, იქ თქვა გიორგი, რომ ვიდეოები წამოვა სეტყვასავით. ასე რომ დაელოდეთ. აბა რა თქმა უნდა. თავს გაუფრთხილდეთ. ფიფქები წამოვა. თავს გაუფრთხილდეთ, სეტყვა მოსალოდნელი. აბა იქ შეხლა ძმაო. ეხლა ჩემო მეგობრებო. გამალოთ. აბა გვიყურებს ახლა ბენი, აბა რამეს გადაიხდიო. აი, შენ უნდა გამატყავო მე, აი შენ რას გიზა. ნახე რამდენი. ა, ფასდაკლება აქვს. მალადეც, ფასდაკლება შემომთავაზეს. მაგარი ფასდაკლება. აბა, მალე ეხლა, რა, მაჩვენე კლასი. ნახე, მშვენიერია ძმაო. ნახე, როგორ შეეცვალა დიზაინი, ბიჭო. მახინჯი ეხლა მოკლედ, go. ბლინ დახე, გლიჯა ბოლომდე. ტორმოზები შევყარე. ტორმოზები არ არის გიორგის. გიორგი. ტორმოზებია ძმაო, ფრენო ტორმოზებია, ჩემი ძმა. ეს რა არის? აა, ეს წინ ეცვლება. აუ, ეს რას გავს, კარგი ბიჭო. აი, მოიცა, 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 ჩამ. არც ეგ არ მინდა. ე არა, ვენტილატორები, რა პომპი. ვენტილატორები და ისინი მომინდა. აი ეს ბოლო? ეგ ლამაზია. ბოლო რაღაც ეპიკა არის ბიჭო. ბოლო გლიჯა. შევაგდე. აბა აქ რა გვაქვს ჩვენ? აქ ეთქე ნახე. მე ყველაფერს ბოლოს ვაყენებ. იმიტომ ეს კარგად და მაგით. აბა აქ რა გვაქვს? აქ შევიდეთ. აა ეს გვერდებზე ემატება. აბა რა, აბა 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 აბა. აა ეს თავისი რაც ვყენია. ხო, მაგრამ ჩვენ თავი მოიცა. აა ეს არის ბოლო რა ძმა რა. რა კიდე კაია, უხდება? თუ სხვა გლიჯოთ? არა, არა, უხდება. კი. გეთანხმები სხვათა შორის. გეთანხმები. აბა აქ ეს რა არის? ეს რა გვაქვს ა? აა ეგ მატორია. აა ეს მატორი? ნახე რა რა მაგრად გავაძლიერეთ. კრუჩიტელები. ეგ რა არის ბიჭო? აი ეგენი არ უხდება. აი ეგ არის მაგარი. ეს არა ოთხი. ხო მაგარი. აა ძმაო, დავაყენებ. No problem. ეს რა, მობის დამაგრება არ გვინდა. მაგას მარტო პაპა ამაგრებს. მაშინ კი როგორ გამიჩარე, ჩემი შენ გონია დამავიწყდა? აა გიორგი? აბა მანდ ესა. რომელი შევ? ეს კაია. აი კაია ე. ეს კაია, ეს მინდა მე. ეს მინდა გიო. კაპოტი დავაყენეთ, აქ რა გვაქვს? სიგნალები. აა ეს აუ ჩემი საყვარელი სიგნალი სად არის? ოი მინა ბიჭო ეს ამ სიგნალს არ ვერაფერი ვერ შემიცვლის რა. სალონი. ეს პოპსიკა სიგნალი ჯობია. იო წყვეტინებ ხოლმე რა შენ? აუ ჭყვიტინით დადიარ ხო? მის ეზრო შედიარ ხოლმე. ნესტერის მის ეზრო შედიარ ხოლმე კაროჩე, რომ გადაუსწრებ გაუჭყვიტინებ ხოლმე. გიო, ეხლა წინ მე აი ეს რაღაცებს მე არ ვაყენებ ძმაო, როგორც შენ იტყვი. ელეგანტ ბიჭო. არ უხდება ბიჭო ელეგანტურ აი ესა მარტო მაღლა დავამატებ აი იმას. არც ეგ არ უნდა და ეგ რა გაზზე ყავს თუ რა არის მე არ აი ეხლა კარიბები ეს რა. არა არა. თავისი ჯობია რა. არა. სკამი მაგალითად, აი თუ შენ რო დამიჯიდე მაგალითად. სიდენია ძმაო. ო, აი სიდენია სკამი. საღოლი ირაკლი სკამი. ტაბურეტ გადავდგა და მოდი. არა, ვაფშე ტაფჩანი კი. არა, მომისინე. ეხლა მე რო შემოვალ ძმაო და ვთქვათ მანქანაში რო ჩამიჯდე, აი რომელი სიდენია გინდა, აბა რომელის დაჯდები ძმა, აბა აი ეგ. ეს? კი. მოგწონს? კი. ეგ. ვაფშე იცი რა რბილად იყო. ტაფჩანი ჩადგე ძმაო. აი ეს მარშრუტკებში რო იდგა ხომ რა ხო აზე ხარ. ეგ 2020 წლიდან 2000 რომელი წლამდე იყო ეგ. ასია. მე მგონი მოდანში რომელი ეხლაც არის. აი ძველი მარშრუტკები რო დადიოდა ხოლმე რა ესე. ეხლა შენ მომისმინე რა. ბრახა-ბრუხით რო დადიოდა ხოლმე. მომისმინე. რა ფრა დავაწყოთ ეხლა ჩემი პიპია ბიჭო ეს გამაგებინე. მწვანეთ. აი როგორც ყველაფერი წითლად არის გიო. არა. მომისმინე. სიდენები შეცვალე და მწვანეთ აა. ნახე აი აქეთაც არა, სხვაფერი. აი როგორც ახლა წითლად არის რული, პი, პამ, აქეთური, იქითური. წითლად აწყო? ხო, ბიჭო. არ მოგწონს? კი, ბაზარი არ არის, მენია. არ მოგეწონება და. ტაფჩანი ჩადგი მე ბიჭო, რა გე. არ მოგეწონება და. დაიჭები. დაიჭიპები შენ ზომაზე წავა. ეს რა არის, ხან ეონები და ის რომ რადიოში გადიოდა ხოლმე, არა ე? ვაიმე გიო, ტუნინგ შეხედე გიო. არა. ეს რა არის ბიჭო? წითლად თუ აწყობ ეგ მაგარი გიოა. აბა სხვები. უხდება ხო? კი, აბა სხვები ნახე. აუ, ესაც რა მაგარი. ხო, მაგრამ ხო წითლად აწყობ, რა გინდა ყვითელი რა. მე ხო წითლად ვაწყობ? აუ, რომელია ვარჩიო? აუ, ეგაც მაგარი. როგორია ძმაო? მაგარია. როგორ ეს რა. ხიხია ეს. კაკიტა, ეს დავაყენოთ. იმენა სუპერ ძმაო, და თეთრში იმენა ვაფშე მაგრა აგირებს ჩემი. მაგარია. მანდ. აი ეხლა დალში რა გვაქვს უკან? ნომერი? აუ, იქ. რა თქმა უნდა, ბიჭო. შევიფერო ცოტა. ფერი? მოკლედ ეხლა ფერზე ეს რა არის ბიჭო, არ მინდა. განა ყველას უხდება ეგ ფერი. აუ, თეთრიც მაგარია. ეგ მაგარია. მაგრა აჯდება, ხო? კი. ძალიან დაასვა ხო მაგ. ესე მოიცა ბიჭო, მოიცა ეხლა რაღაცები. აი სალონში რა გინდა ბიჭო? მე უკან ადიხარ. მოიცა ბიჭო, რა უკან. აი აუ, ეგ ვაფშე ეს რა არის ბიჭო? მაგა ნაწერები მერე აღარ ეტყობა აი და. არა ძმაო, მაგრა უხდება. ოიცა, ვერცხლისფერი. აი ეს ძმა. ეგ არის. ჰა? ეგ არის. როგორ იძახი ხოლმე მშვენიალურია. ხო და ეგ არის. უხდება. თქვი ეხლა მშვენიალური. მშვენიალურია. აბა როგორ? აი ეხლა მიდი დააყენე უკვე. დამწვა ეხლა. როგორ იძახი ხოლმე? არ ვიტყვი. შენ მეხვეწე და ვიტყვი. კი ხვეწე. მშვენიალური. არა იტყოდი და. ბიჭო. ნახე ძმაო, ანტენა. დააყენე მანდ მაინც. გლიჯოთ ანტენა. მომენტი ხა გადმოგცენ რაღაც ხოლმე გაიგო არა. რა მოგადმომცე ბიჭო? ეხლა რო გითხრა რომ მაგალითად აი მოგდები მოსანახავად. მოიცა აი ეს არის. ნახე რა მაგარია ბიჭო. ლოტოს რა მაგარია. ეს როგორია ძმა? აუ ეს ისეც რა მაგარია. არა. ესა ჯობია ძმა, გეთანხმები. კი. რა შედარება, კარგი აი. კაჩხიკური ისინი არ გვინდა. ეს რა ეგ შეაგდე. ნაწილია. მოკლედ რა ტურბო, სად არის ტურბო? ტურბო გლიჯა. დალშე. პაკრიშკები. აუ მანდ დააყენე დეპორტივო. დეპორტივო, შევიდე. ყველაზე მაგარი ეგენია. მანდ არის ყველაზე მაგარი დისკები. აუ ერთი დისკები უნდა დავაყენო. აი ესე უნდა დავაყენო, აი ძმა. ესე მაგარია. ხო უხდება? კი. ჰა? კი. ბიჭო. და დაკრასკე იქ უშ რაფრად იცი? აა მაგრამ არა, შავად რა ბიჭო? უხდება, ისი დაიზმუკუნე მეთქი ეგ არის და რა ახლა ჩემ. დაიზმუკუნე. თუ დაიზმუკუნე გიო. აჰა, შეხედე ბიჭო. ეხლა აქ არ გინდა ეგ ბოლები და ისინი. აუ ჩემი ეს ვინ არის გაგიგეთ. აუ ბიჭო, გამოვიდა მანქანა რაღაც ეპიკური ეხლა რა. მაგარია. ეპიკაა რა. მართლა მაგარია. იმენა შეჭამ მანქანას რა. აი ეხლა ნუ გადაყევი რა. ეხლა გავიდეთ გარეთ და აი ნეონები ბიჭო. ნეონები დამავიწყდა. არ გინდა ნეონები, რა გინდა, კარგია. გიორგი. აუ არ და მაგარი ბანძობა. რა სჭირდება? აი ეგრე გულახდელი უნდა იყო. ნეონები სჭირდება ბიჭო. შეხედე, იმენა მანქანას იმენა ჩაყლაპავ ბიჭო. სიზმარში არ დაგესიზმრება ესეთი მანქანა, შეხედე. რა მანქანა გამოვიყვანე ჩემი. არაფრისგან რა მანქანა ვერ ჩაყლაპავ, ხო, ყუთში გაგეჭირდა. შეხედე! ვაიმე რა ლამაზია. ეგრევე გამოაჭრა და ფარები აანთო. მართლა მაგარია. ჩაიხიდა სალონში. აბა შეხედე. ეპიკურია. იმენა ეპიკაა, ყველა სპიდომეტრი მუშაობს, ჩინური არ გეგონათ. აი არა მუშაობს, ეს არა პატარა იქ როგორ არა მუშაობს, პატარა როგორ არა მუშაობს ბიჭო? არა მუშაობს. ნახე იქ როგორ ჩიმჩიმებს ის. აუ, გადის შენი რა. აა მუშაობს, მუშაობს. ამას უყურე როგორ ანთებს? აჰა. აი შეხედე, შეხედე სიჩქარეებს რომ შეხედე, იმიტომ დავაყენე რომ ეხლა ეგ მანქანა რო დავტესტოთ ძმაო. გაიგე? მე თუ მკითხავ, ეგ რო დავტესტოთ. ხო. ხუთ ვარსკვლავზე უნდა აიგდო პოლიცია რა. იდეა მაშინ, იდეას მე მოგაწვდით მაშინ, გინდა? იდეას მე მოგცემ. აბა ხუთ ვარსკვლავზე რო აიკიდო. კი, როგორ ავიკიდოთ? აქ იქით რო აღარ იარო. როგორ ავიკიდოთ? შედივარ ჯარისკაცების ბაზაზე რა. No problem, მე უფრო სხვა იდეაც მქონდა ეხლა, ძმაო. რა იდეა გქონდა იმის გარდა რომ ბენზინის ფული არა მაქვს და ახლა ბენზინის ფული არა თუ არა გაქვს რა შვრები ჯედია შენ? გადადი ძმაო ჟუჟუნა დეიდასთან და გასესხებ სათევამოდ. შევიაროთ მაშინ ჟუჟუნა დეიდასთან, ჩემ. ეხლა არა, ეხლა ხალხმა არ იცის იმენ ჟუჟუნა დეიდა სად არის რა ძმა და სად უნდა შევიაროთ რა. რომელი მოიცა რომელი საათია აბა ტელეფონში ვნახოთ აი. არა თო ეხლა მაგ თავის ქმარი იქნება მათ. ქმართან შევიაროთ, ქმარს ხო იცი რაც აქვს გახსნილი სუპერმარკეტი. ხაიმე გიორგი. შედი მა. მე გიორგი რა. აი მანდა. შეხედე, გარეთ არის თავის ცოლს ელაპარაკება გიორგი, შეხედე, შეხედე ჩემი. აგე თავის ცოლი მოვიდა ბიჭო. აგე? არა, ეგ შვილია. ე ჟუჟუნაა ბიჭო. შვილია ბიჭო. ჟუჟუნა დეიდა. ეგ დოდო ექიმია. დოდო ექიმი? აა ეს ელფს იღებს ნახე რა. მე აქ მოვედი. ეგ ეხლა იმას შეყვარებულს დაშორებს, ვერ ესე ბაზარობ. აბა ბრატ, იზვინი მო რა ფული დავყაჭოთ შენ თავს ვიცავარ დროზე. დროზე. დროზე, კბილები გამოსახეხი აქ. რა პონტი ახლა ფულს გაძლევს და თაკი დავუხებ კი. ა? აბა და გასულებია ძმა. აბა და გასულებს აყიდის? აბა. ზად მიდგანდი, თორე ეგრე აფრეს დაგიძრავს. მაგრად ბრატ და ივაჭრე. კიდე ივაჭრე რა. წავიდა ეხლა, ჩემი დადრიფტა. ეხლა მონიშნე ისა, ე. ბენზინის ფული გვაქვს, ხო? კი, ჯარისკაცების ბაზა მონიშნე და შედი და გამოდი რა. შევიდე გამოვიდე? დარწმუნებული ხარ? კი, ხო, შედი და გამოდი. გამოსვლა ხო იცი როგორც უნდა? როგორ უნდა აი? არ იცი, მერე გასწავლ. ენტერით? ეს კაპრა ეხლა ჩვენ ვიდივართ ჯარისკაცების ბაზაზე. ე ჟუჟუნას იყო ბიძაშვილი. მილიციელია რა. გადასცე. ცოტა ამათაც ეხლა ეს გა. ბიჭო ეგრე რა ჰედშოტი დავაქე. ოიმე გიორგი. ეხლა გაკირავ. შენ სად გადმოდიხარ ბიძია, გადი იქ. მოდი დავეჯიბროთ მილიციას, ასტავი, მოდი რა. აი ისე რა მაგარი იქნება მილიციის მანქანაზე რომ მივიდეთ, არა? ან კამაზების, აი ეგენი რო დადიან დიდი მანქანები. ჩემთვის ხო ეს ყველაფერი შეიძლება კი. აი რა შეიძლება მიდი აბა დაყრე. ჰა? პროსტა არ მინდა ეხლა. ხალხმა ნახოს როგორ ტუნინგდება, როგორი დასწადებათ გაიგე რა. აი ეგ ეხლა ის იყო, შვილი იყო. ეგ ჟუჟუნას შვილი იყო. სამუშაო რა გადასცე. ო, ჩემი, ეხლა მე მინდა რომ ჯარისკაცების ბაზაში შევიპარო და მოვიპარო ეს ტელევიზიელი? რატო უნდა პროსტა შევიდე გამოვიდე? შეხვიდე, გამოხვიდე და დაემატე. აა შენ ეტყობა გინდა გათვალიერებინო იქ აუგეობა რა. კი არა, დამათვალიერებინო დაემატე ძმაო. და მაგ მანქანამ თუ ვერ გაუძლო ამდენ სტრესებს. სტრეს დაჟე სტრესებს? შედიხარ და ყიდი უბრალოდ. რას ავყიდე ბიჭო? აბა თუ ეხლა შეხვედი ძმაო და ტყვიები რომ მოხდება და ეხლა რო ვიტყვი ბეუჯეთს არ ვიმჩნევ ხო იმას კი არის შესაძლებელი გავყიდო და მერე აქედან მივიყიდო. რა ხდება იცი ეხლა? მალე რო აფეთქდეს რად გინდა? ჰა? ხო ის? არა ეგ ამიტომ გეუბნები. მამენ შენ რომ მაგარი ტიპი იყო, ზადენით უნდა გადახო. გასწორა პაპა. მზადნით? მზადნით უნდა შეხო რა. მაგრამ დარწმუნებული ხარ? ვიცი რომ მაგარი ტიპი ვერ ხარ და ზადენით ვერ შეხო. აი მე არ დამაზადნინ, მოსთხარა უკან წავიდა. ვერ გადა. რა. ზადნით გადავალ რა და გადმოვალ. აუ ვერ გადახო. ოპა! ეხლა ბუჩქში გაიჭიდე, წადი არ. საღვებრად. არ გვინდა. ის მილიციასაც უნდა გადასვლა, მაგრამ არ გამოუვიდა. იმას თქვენ უნდა გამოსვლათ. ეხლა ნახე პაპა მაგ დადრიფტა უქცებ აი ესე. ცოტა ეხლა გაახურა მოტორი და წავიდა რა ჩემ. არ გინდა მაგდენი ბლატაური, მოდი გადავიდე ესე. აი ბიჭო, ვინა ბლატაობს ბიჭო? გაახურა. ისი გაიჭედა უყურე იმას უყურე. არა ყურებ გადაეჭეხე. შეხედე ბიჭო, რაღაც ეპიკური ნახტომი გავაკეთე ჩემ. იმიტომ რომ იმას გამოვიდა. რა ბიჭო. გათვლილი მქონდა მე იქ. შეტკაში რომ უნდა გაკრა რა. ხო, გათვლილი მქონდა მე. ვსიო ეხლა 4 ჰორსპაუერზე ყავს. ეხლა დრიფტავ და მოდიხარ უკან და აქეთ კი ესე რო გადავ, რა შეხედე. ეხლა მან ტანკი გაგიხსნება სახეს გაგაცნობს. დაიდე. შეხედე ჯარი, რო როგორ ახარ ჩემ თავს გაბიძებ. სხვა არის მაგათ თავი რა გინდა. ეხლა გავიჭედეთ? აქ ვაფეთქეს ბრატ. შედიხარ და ყიდი რა. სტრესებს ვერ უძლებს ეგ მანქანაც. ტანკისას უძლებს, მა. ტანკს ვერ გაუძლო. მოკლედ გიო, დავემშვიდობოთ რა ჩემ მაყურებელს რა. ბიჭო, ვერ აუნებ ვერ გაუძლო. ნახე, ნოლიო ძმაო, როგორც ეხლა იმათ ამეფეთქეს შეხედე რა, ჩემ ბიუჯეტს არ შეეტყო რა. გაიგე? ა ძმა. მოკლედ ეხლა მოიცა ხა მოიყვანე ძმაო. აა ბუჭო, მოიცდე რამე ხო არ ერთი სიტყვით დატესტე, მაგრამ სტრესს ვერ გაუძლო. გაიგე? ბიჭო, მოიცა ეხლა გამოიძახოს. ნახე, მანქანას პროსტა რა ქვია, ეხლა გაჩვენებთ რა ჩემო მეგობრებო რა. სად არის? ნუცე, პი პამ. იტალია ქვია, ბიჭო, იტალია ქვია, ვიტალი ქვია, ბიჭო. იტალია, ბიჭო, იტალია. რა ეგ მე ეხლა იცი რა სახელები. გიორგი. როგორ არ იცი რა. ხო, ეხლა კლიჩკა ხო რამე ხო უნდა შეურჩიო მანქანას. იმას კურუმას კურუმიტა ქვია. ამას ვიტალი ქვია, აბა ვიტალი სადა ხარ? აბა ვინც არ დამარტყას? ბიჭო. ერთი სიგნალი კი მომცა, მაგრამ სად გადადიხარ ბიჭო? ჩაჯდა. მაგარია ძმაო, მართლა მაგარი ლამაზი. ანუ და წავედ რა ჩემო მეგობრებო. მართლა მაგარი ლამაზი გამოგივიდა. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დღეს მე ჯარისკაცების ბაზაზე უნდა გემშვიდობოთ. დღეს ჩვენ გემშვიდობებით აი ციდან. ციდან არა. მეგობრებო. ჩამოდი. მიდი. მისტერ ბიტესთან გადაიქი. კი. ჩამოდი და ისე დაიმშვიდობე. აჰა. თუ მაგარი ტიპი ხარ. დაჟე ისტრიბიტეს ჩაჯავშდე? არა. ბაზარი არ არის, ძმაო. რო დაიმშვიდობე, მერე ჯდები და უკან მოდი. პრობლემა მოიხსნა ჩემი. სად არის? ისტრიბიწელი სად არის? აჰა ძმაო. ეხლა მიაყენე ზადნით. აი ზდაროვა ბრატ. ეგ მოკალი რა თქმა უნდა. რაზე ხარ გამზარებული? სანამ ჩამოხვალ ეგ მოკლავს. აი ეგ. მიაყენე ზადნით, ჩამოდი და დაემშვიდობე ძმაო. თუ მაგარი ტიპი ხარ, ისე რა თქმა უნდა, ბიჭო, აჰა. დადექი, აღარ ჩამოვალ ძმაო და თუ გინდა ესეც აჰა. მოდით ჩემი რა შეგიძლიათ, ჩემი, მოდით, მოდი მეთქი ბიჭო, მოდი. ეხლა ტანკი მოვა და დაჟე, აჰა. უყურე ძმა, დაჟე კიდე რა აჰა. გვიან გილოცავთ ახალ წელს რა ჯარისკაცებო რა. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დღეს მე აქ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ. აი მე ჩემ. ჩაო. ნახვამდის.